Mogisalmebit, ratkma unda, mivesalmebit, kvens maqurebels da didi madloba moqovisatvis. Batnoko, tavdapirot rom augnishnot avisaobrot zogadat ra aris sashvilosnos qelis kibo da i randomnat gavtselebul problema, radgan khshirat gvasmiso zalyan parto mashtabit aris es problema gavtselebul. Es kvireulits randomnat mishnolovani amasdan dakavshirebit da tsori sitqit. Kidev ertkhel, mogisalmebit, ese igi, sashvilosnos qelis kibo aris sashvilosnos qelis ujredobis ავთვისებიანი სიმსივნური გადაგვარება. Ანუ როგორც ვიცით, ხო, კიბო არის ავთვისებიანი სიმსივნე და ამ შემთხვევაში ეს სხვადასხვა ორგანოებზე შეიძლება პრაქტიკულად თითქმის ყველგან შესაძლებელია იყოს სიმსივნური გადაგვარება და ამ შემთხვევაში ლაპარაკია საშვილოსნოს ყელის უჯრედების სიმსივნურ გადაგვარებაზე. Საშვილოსნოს ყელის კიბო საკმაოდ აქტუალური პრობლემაა როგორც მთელ მსოფლიოში, ისევე საქართველოში. Საქართველოშიც, ასევე როგორც მსოფლიოში, მესამე ადგილზეა ქალის კიბოს სიმსივნურ დაავადებებში, ძუძუს კიბოსა და ფარისებრი ჯირკვლის კიბოს შემდეგ. Რომ ვთქვა, ციფრები რომ მოვიყვანოთ, აი მაგალითად, მსოფლიოში დაახლოებით 500,000 კაცი ავადდება წელიწადში. Ანუ 900,000 ქალი ავადდება წელიწადში მსოფლიოში და 300,000 ქალი იღუპება ამ დიაგნოზით წელიწადში. ამდენათაც სწორად მახსოვს, ამერიკაში 12,000, ამერიკის შეერთებულ შტატებში 12,000 ქალი იღუპება ამ დიაგნოზით ყოველწლიურად. საქართველოს ციფრები რომ მოვიყვანოთ, ჩვენი ჯანდაცვა მინისტროს სტატისტიკით დაახლოებით 300 ქალს უდგინდება წელიწადში ეს დიაგნოზი და აქედან და წლიურად 200 ქალი კვდება აი ამ დიაგნოზით. გამომდინარე აქედან საკმაოდ დიდი ციფრებია სამწუხაროდ. რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს კვირეული ბატონო კობა, ანუ აი რისთვის არის საჭირო ზოგადად, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ციფრებია, რადგან თქვენ ახლა ისაუბრეთ. Ძალიან დიდი მნიშვნელობა იმიტომ აქვს ამას, რომ ნუ მოდით იცით, როგორ ვქნათ ამაზე გამომდინარე იქიდან, აი როგორი კლინიკა ახასიათებს და რა ახასიათებს, აი იქიდან გამომდინარე რატო აქვს ამას, მოდით ცოტა უფრო მოგვიანებით ვილაპარაკოთ და ჯერ ალბათ მაშინ რომ აღვნიშნოთ და ვისაუბროთ რა არის მისი გამომწვევი მიზეზი და რისკ ფაქტორებთან დაკავშირებით. კი ბატონო, ესე იგი საბედნიეროდ დღეისათვის უკვე დადგენილია, პრაქტიკულად დადგენილია ამ დაავადების გამომწვევი მიზეზი. გამომწვევი მიზეზად ითვლება ორგანიზმის ქრონიკულად ინფიცირება, მე ხას უსვამ, ქრონიკულად, დიდხანს, წლების განმავლობაში ინფიცირება ეგრეთ წოდებული ადამიანის პაპილომა ვირუსით. დადგენილია, რომ ყველა ქალს, პრაქტიკულად ყველა ქალს, ვისაც აქვს საშვილოსნოს ყელის კიბო, ყველა ინფიცირებულია ამ ადამიანის პაპილომა ვირუსით. Da, ესე იგი ეტიოლოგიაში ამას აქვს მნიშვნელობა. Патогенезиც ეგრეთ წოდებული, აი ეს патогенეზი მედიცინის ენას ნიშნავს, როგორ ხდება ამ დაავადების განვითარება, რა მექანიზმით ხდება. Მოკლედ, ეხა გასაგებ ენაზე გეტყვით, რომ ესე იგი ეს ვირუსი, როდესაც ვირუსები საერთოდ არის უჯრედში გა პარაზიტები, ანუ ადამიანის უჯრედებში ცხოვრობენ და როდესაც შედის საშვილოსნოს ყელის უჯრედებში ეს კიბო, კიბო მეტყვი ბოდიშით, აი ეს პაპილომა ვირუსი შედის ადამიანის გენომში, ცვლის გენებს, ააქტიურებს გენებს, რომლებიც არის ზრდაზე გამრავლებ უჯრედის გან რომლების გამრავლებას ააქტიურებს,
და სუპრესიას უწევს, ანუ ამოხრუჭებს იმ გენებს, რომელიც აჩერებენ ზრდას და იწყება კიბო არის უჯრედების უკონტროლო ზრდა და იწყებს უკონტროლო ზრდას. ესე იგი, აი ეს პაპილომა ვირუსი იწვევს აი ამ ყველაფერს უჯრედში. Ну ამის გარდა არსებობს რისკ ფაქტორები, მაგალითად მოწევა, მაგალითად, ну ალკოჰოლიზმი ჩვენ ახლა ქალებში ცოტა ნაკლებად არის ეს. Ხო, ადრეული სქესობრივი ცხოვრების ადრეული დაწყება, მრავალი სქესობრივი პარტნიორის ყოლა, აი და იმუნოსუპრესია, ანუ იმუნიტეტის დაქვეითება. Ეს ყველაფერი, აი რაც ვთქვით, ხო, ვთქვათ, მრავალი სექსუალური პარტნიორის ყოლა და ეს ყველაფერი, ესეც ხელს უწყობს, ესეც იმიტომ რისკ ფაქტორი, რომ აი იმ ვირუსით, ეს ვირუსი გადადის სქესობრივი გზით და ვირუსის ინფიცირებას, უფრო ხშირ ინფიცირებას უწყობს ხელს და აი იმიტომა ეს რისკ ფაქტორები. Ანუ მიზეზი არის ერთადერთი, უკვე დადგენილია საბედნიეროდ. Papiloma virusi. Კი ბატონო. ბატონობა, სიმპტომებთან დაკავშირებით ვისაუბროთ, აი რასuna მივაქცეთ, ყურადღება რა სიმპტომები ახასიათებს ზოგადად საშვილოსნოს ყელის კიბოს და როგორ ვლინდება იგი? კი ბატონო. აი ჩვენ რომ ლაპარაკობდით კვირეულზე, რატომ გითხარით ცოტა მოგვიანებით თქვათ მეთქი? რატოა ეს აქტუალური და რატოა საჭირო რომ ვიყვიროთ ამას? იმიტომ რომ პირველ სტადიებში საშვილოსნოს ყელის კიბოს პირველ სტადიებში, საწყის სტადიებში პრაქტიკულად არავით არის სიმპტომები არ აქვს. პრაქტიკულად გამოვლინება არ აქვს. და მეორე მხრივ, აი ჩვენ როდესაც კურნალობაზე ვილაპარაკებთ, კურნალობა კიდევ ეფექტურია მხოლოდ პირველ სტადიებში და დროზე თუ დავადგენთ, მაშინ არის კურნალობა ეფექტური. პირველ სტადიებში, ესე იგი, არავით არის გამოვლინება არ აქვს. საწყის სტადიებში, შემდგომში როცა უკვე ვითარდება და უფრო შორს მიდის ეს დაავადება, აი მაშინ ხდება ესეთი რაღაცები, აქვთ ცოტა ცისხლოვანი გამონ, ძალიან მცირე რაოდენობით ცისხლოვანი მოვარდისფრო და ესეთი გამონადენი, ხანდახან აქვთ ხოლმე ცუდისუნის გამონადენი, მოყვითალო ცისხლოვანი და ცუდისუნის ფერი გამონადენი, კიდევ რა შეიძლება იყოს, ძალიან ყრუ ტკივილები მუცლის ქვემო არეში, ძალიან ყრუ ოდნავ ისეთი რომ პრაქტიკულად არც აწუხებთ და ნუ სქესობრივი ცხოვრების შემდგომ სისხლოვანი გამონადენი ან გინეკოლოგიური გასინჯვის შემდგომ სისხლოვანი გამონადენი. ეს ყველაფერიც, აი ეს სისხლოვანი გამონადენი იწყება მერე, უკვე მეორე მესამე ძველი კლასიფიკაციით რომ ვთქვა სტადიები რომ იყო, აი მეორე მესამე მეოთხე სტადიის დროს ხდება ეს ყველაფერი და კიდევ ხას უსვამ, საწყის სტადიებში პრაქტიკულად უსიმპტომოდ მიმდინარეობს. ქალს აქვს ეს დაავადება, მაგრამ მან არ იცის. კი ბატონო. ბატონობა, დიაგნოსტიკა როგორ ხდება და აი რამდენად მნიშვნელოვანი არის რომ ხშირად მიმართონ გინეკოლოგებს მაგალითად ქალებმა? დიაგნოსტიკის მთავარ მეთოდს წარმოადგენს ციტოლოგიური გამოკვლევა. საშვილოსნოს ყელიდან აღებული ნაცხის ციტოლოგიური გამოკვლევა, ანუ უჯრედ ციტოს ლათინურად ნიშნავს უჯრედს. უჯრედული გამოკვლევა, იმის ნაცხის გამოკვლევა მიკროსკოპში. ეგრეთ წოდებული პაპ ტესტია, ძალიან გავრცელებული ეს სიტყვა, ალბათ ყველა ქალმა და პრაქტიკულად ყველა ადამიანმა იცის ამ ბოლო პერიოდში ხო და აი ეს პაპ ტესტი სხვა არაფერია თუ ციტოლოგიური გამოკვლევა საშვილოსნოს ყელიდან აღებული ნაცხის. აი ამ პაპ ტესტის მეშვეობით გინდება რამდენად გადაგვარებულია ეს უჯრედები. იმიტომ რომ აი ამ კიბოს განვითარება უცებ არ ხდება, ეს რა თქმა უნდა წლები მიმდინარეობს, ხაზი ხომ გაუსვეს, ქრონიკული ინფიცირება იწვევს და დიდხანს ხდება ეს. ხო და ჯერ ხდება უჯრედებში რაღაცა კიბოს წინა დაავადებები. აი მაშინ ჯერ არ არის განვითარებული, მაგრამ აი იმ სტადიებშიც კი შეგვიძლია დადგენა. შემდგომში უკვე იწყება, უკვე დაწყებულია კიბო, მაგრამ იმ ლოკალურად არის იმ უჯრედებშია და შემდგომში უკვე როგორც ვიცით, როგორც ყველა ავთვისებიანი სიმსივნე, მე უკვე მეტასტაზირებს, გადადის სხვა ორგანოებში და ლიმფურ კვანძებში, მე სხვა ორგანოებში და ასე შემდეგ. დიაგნოსტიკის მთავარი მეთოდი, ესე იგი ციტოლოგია, ანუ ეგრეთ წოდებული პაპ ტესტი. შემდეგ როდესაც დავადგენთ რაღაცა ეჭვის შეგვეპარება აი ამ გადაგვარებაზე, სიმსივნურ გადაგვარებაზე,
ხდება არის ესეთი მეთოდი კოლპოსკოპია. როდესაც ვადიდებთ სპეციალური ამისთვის შექმნილი საშვილოსნოს ყელის და საშოს დათვალიერებისთვის შექმნილი ესეთი აპარატია, ხელსაწყოა, კოლპოსკოპი ქვია და ვაკვირდებით უკვე თვალით ვადიდებთ და ვაკვირდებით აი იმ უჯრედებს, იმ ქსოვილებს გადაგვარებულს. Არის და შემდგომში ხანდახან საჭიროა ხოლმე ბიოფსიის საღება, ანუ მცირე ნაწილაკის სამოკვეთა იმ გადაგვარებული ადგილიდან, რომ დავაზუსტოთ დიაგნოზი და ტიპი, აი კიბოს რომელი ტიპია, აი ამისთვის ხანდახან ტარდება ბიოფსია. Ai biopsia, să mi-i dară, ești gamam, acolo, tot cum ar trebui. Am beuri calicaue, stau cu biopsia, zic, da, ca ai mite, bis, da, gamam, din ele, ești în ea, te-ai ram de neața și și ieri, zic, da, e procedura, să n-am șem de chit, hoze, chit, eu, da, o atunci, una, lobaze. Ara, sa și și, ai roman, bob, ne rotor, hal și adre upro, e corau, ce, ai ha, bolop, lep și upro, ca nu-i tar, da, hal și upro, mergi, e colo, da, adre, e corom, tu șe, hebi, kibos, tam ta rebulia, da, ucue, upro, strapa, tu-i tar de bo, ara, peri, ara, uitari, ეს ბიოფსია ხელს გვიწყობს უფრო ხო გავიგოთ ზუსტად რა სახის არის არის თუ არა ვაზუსტებ დიაგნოზს რომ სწორი ტაქტიკა ქონდეს შემდგომი მკურნალობისთვის და დროულად კი ბატონო ეს ბატონო რა შეეხება მკურნალობას როგორ ხდება მკურნალობა აი ესე ძველი სიტყვა რომ ხდება სტადიების მიხედვით და მკურნალობა ქირურგიულ ჩარევას როდის არის საჭირო მკურნალობა ზუსტად დამოკიდებულია იმაზე, რა სტადიაშია, ხო? საწყის სტადიებში სულ სხვანაირია მკურნალობა, შორწასულ სტადიებში უკვე სულ სხვანაირია. Და კიდევ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მკურნალობისთვის ქალის რეპროდუქციულ გეგმებს. Ანუ რა ასაკის არის, ყავს თუ არა შვილი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ძირითადში მკურნალობა არის ქირურგიულია მეთოდი, ძირითადი მეთოდი. Ანუ ვცდილობთ აი ის ამოვკვეთოთ. Თუ საწყისი სტადიებია, ჯერ ახალი კიბოს წინაცვლილებებია, ხშირად ხდება, არ ხდება მთლიანად ამოკვეთა, ყელის ნაწილს ამოვკვეთ, კონიზაცია ქვია, საშვილოსნოს ყელის კონიზაცია, ელექტროდანით ხდება ესა, არის კიდევ რადიო ტალღებითაც ხდება, იმ ზონის ნეკროტიზირება, ანუ მოკლა იმ უჯრედების, ეს როცა კიბოს წინამდგომარეობაა და დადგენილი გვაქვს, რომ არ არის ჯერ დაწყებული. Როდესაც კიბოა დაწყებული, ხო უკვე კიბო განვითარებული, კიბოს უჯრედები, ყველაზე ხშირად და ხდება რადიკალური მეთოდი, ანუ საშვილოსნოს მთლიანი, არა მარტო საშვილოსნოს ყელის, საშვილოსნოს ამოკვეთა დანამატებთან, საკვერცხეებთან, მილებთან ერთად, ახლო-მახლო მდებარე ლიმფურ კვანძებთან და საშოს ნაწილთან და ბადექონთან ერთად. Ანუ რადიკალური ჰისტერექტომია ქვია. აი ამ ყველაფრი საშვილოსნოს დანამატებთან ამოკვეთა. მაგრამ საქმე რაშია, კიდევ გეუბნები, თუ ვიცით, რომ გადასული არ არის, ამის 100%-იანი ცოდნა, რა თქმა უნდა, დღევანდელ ეტაპზე ჩვენი მედიცინის განვითარების შეუძლებელი, ამიტომ ჯობია მოვაცილოთ. თუ ქალს უკვე შვილები წყავს, ყველაფერიც, ყველაფერიც, ჯობია რომ მოვაცილოთ, რომ უფრო დაზღვეული ვიყოთ, რომ არსად არ გაგვეპარა მეტასტაზი. მაგრამ თუ ახალგაზრდა ასაკშია, თუ შვილის გაჩენას აპირებს და მაშინ აი ქირურგიული მეთოდით ჩვენ აი პატარა ნაწილს ამოვკვეთავთ, ხო, აი ყელის რაღაც ნაწილს მაქსიმალურად ვცდილობთ შევინარჩუნოთ საშვილოსნო გასაგები მიზეზების გამო. ეს პირველი ეტაპი, რა თქმა უნდა, ხო? ხო, მეორე ეტაპზე, მეორე სტადიაზეც ვცდილობთ, თუ მეტასტაზები და გამოკვლევა რომ თქვით, ჩვენ რომ დავადგინეთ კიბო, ხო? ამ დავადგინეთ რომ არის საშვილოსნოს ყელის კიბო იმ მეთოდებით, რომლებიც თქვით, მაგრამ ამის შემდგომ ხდება კომპიუტერული ტომოგრაფია, გამოკვლევა მთელი ორგანიზმის. Ვეძებთ ულტრაბგერითი გამოკვლევით, კომპიუტერული ტომოგრაფიით და ასე შემდეგ, ვეძებთ უჯრედები, ხომ არ არის სადღაც მეტასტაზები. Თუ დავწმუნდით, რომ არსად არ არის, კიდევ გეუბნებით, 100%-ი დარწმუნება შეუძლებელი, მაგრამ თუ დარწმუნდით, ნუ ასე თუ რამდენადაც შესაძლებელია, ვერსად ვერ აღმოვაჩინეთ ეს მეტასტაზები და შვილი არ ყავს, ან რაღაცა ესეთი სიტუაცია, ამ რეპროდუქციული ფუნქციის შენარჩუნების მიზნით, ჯობია რომ ვცდილობთ რომ ყელის ნაწილი ამოიკვეთოს და დავტოვოთ საშვილოსნო. Ну, ამის გარდა სხვა მეთოდებიც არსებობს, არსებობს დასხივება,
საშვილოსნოს ყელის ან სხვაგანაც თუ არის ეს მეტასტაზები და ასე შემდეგ, კიდევ არსებობს ქიმიოთერაპია, როგორც საერთოდ კიბოს მკურნალობის სამი მეთოდია ძირითადად, ხო, ქირურგიული, ქიმიოთერაპია და სხიური თერაპია. Როცა შორსწასულია, ხშირად ყოველთვის კომპლექსურად არის მეთოდი. Თქვა, თუ შესაძლებელია თავიდანვე ამოუკვეთეთ და შემდგომში ტარდება ან ქიმიოთერაპია, ან სხიური თერაპია დამატებით. Ხანდახან ძალიან შორსწასული, როცა ჯერ ვასხივებთ საშვილოსნოს ყელის კიბოს, რომ ცოტათი შევამციროთ და შემდგომში კეთდება ოპერაცია. ხანდახან ჯერ ქიმიოთერაპია ტარდება, შემდგომში ოპერაცია. Ну, შორსწასული შემთხვევების დროს ყოველთვის კომპლექსურია მკურნალობა. Და საწყის ეტაპებზე უფრო ქირურგიული შემოეფარგლებით. Კი ბატონო, ბატონკობა, აი ზოგადად როგორ შეგვიძლია ავიცილოთ თავიდან საშვილოსნოს ყელის კიბო პროფილაქტიკაზე რომ ვისაუბროთ, პრევენციის გზებზე? Profilaktikaze rom visaubrot, ai qoveltvis ai sabchota periodshi iqo egret tsodebuli rom sabchota kavshirshi aris profilaktikuri meditsina. Ki, storia profilaktikaze unda miwaktsiot qoveltvis shesazlebeli ar aris. Am shemtkhovashi ძალიან კარგი სასიამოვნო გამონაკლისია რომ შეგვიძლია პროფილაქტიკა სხვა სახის კიბოებთან შედარებით. Magalitat ai zuzus kibos profilaktika rogor shegvizlia profilaktika adreuli diagnostika shegvizlia davadginot adreu magra profilaktika rom ar ganvitardes ar arsebobs praktikulat ai am shemtkhovashi arsebobs vaktsinatsia vaktsinatsia ai papiloma virusis satsinamdego vaktsini თელ სოფლიოში უკვე წლებია და 10 წლეულებია ალბათ დაიწყო საქართველოში ბოლო 2-3 წელია ალბათ რაც დაიწყო აი ამ პაპილომა ვირუსის წინააღმდეგ ვაქცინაცია და ეს ყველაფერი როგორც თავიდან თქვი რომ იწვევს პაპილომა ვირუსი გადადის ძირითადში გადასვლის დაავადების ამ ვირუსით ინფიცირების ძირითადი გზა არის სქესობრივი გზა ამიტომ სანამ გოგონებს სანამ სქესობრივი ცხოვრება დაუწყიათ თუ ჩავატარებთ აი ამ ვაქცინაციას ჩვენ შეგვიძლია დავიცვათ დადგენილია რომ ორი ბევრი ტიპია აი ამ ვირუსი პაპილომა ვირუსის ბევრი სახეა ბევრი ტიპები არსებობს რამდენიმე ათეული ტიპი არსებობს ხო და ყველაზე მეტად დადგენილია იწვევენ ორი რამდენადაც მახსოვს მე-16 და მე-18 ტიპი და აი ეს ვაქცინა მოიცავს 9 ტიპს, რომლებიც ყველაზე ხშირად იწვევენ აი ამ საშვილოსნოს, რომელიც უფრო ხშირად არის აღმოჩენილი საშვილოსნოს ყელის კიბოთი დაავადებულ ქალებში. აი ამ 9 ტიპი პაპილომა ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა არის შემუშავებული უკვე დიდი ხანია და საზღვარგარეთ უკვე დიდი ხანია დაიწყეს ჩვენთანაც რამდენადაც მე ვიცი დაახლოებით 3 წელია ხო დაიწყო ვაქცინაცია სხვადასხვა ქვეყნებში არის 9 წლიდან 14 წლამდე ეფექტური მაქსიმალური ეფექტური იმიტომ რომ ვიცით ხო რომ 14 წლის შემდეგ განსაკუთრებით განვითარებულ ქვეყნებში უკვე სქესობრივ ცხოვრებას იწყებენ გოგონები და უკვე თუ ინფიცირებულია მეორე უკვე ნაკლებად ეფექტურია პრაქტიკულად ბევრად ნაკლებად ეფექტურია. მე არ ვამბობ რომ არ უნდა იცრან შემდგომ პერიოდშიც, მაგრამ 9-დან 14 წლამდე ითვლება ყველაზე ეფექტურ ვადად აი ამ დაავადების პროფილაქტიკისათვის. საქართველოში გოგონებისათვის 9-დან 12 წლამდეა დადგენილი ასაკი, როდესაც გოგონებს, ყველა გოგონას, ნუ მშობლებს შეუძლიათ აცრან თავიანთი შვილები უფასოდ. Холод გოგონებზე ვრცელდება და холод 9-დან 12 წლამდე. კი ბატონო. ვაქცინა კიდევ შემიძლია მოკლედ გითხრათ, რომ ვაქცინა ორ ეტაპად ვაქცინაცია ტარდება. პირველი აცრის შემდგომ 6-12 თვეში კიდევ კეთდება მეორე ეტაპი. კი ბატონო. ბატონო, მადლობა საინტერესო პასუხებისთვის და ბოლოს უკეთეს ბოლოს რომ შევავაჯამოთ და ვისაუბროთ ზოგადად გამოსავალზე, ასე ვთქვათ, აი რა არის ამ გზებთან დაკავშირებით და ამით შევაჯამოთ ჩვენ დღევანდელი. კი ბატონო. Segi, გამოსავალი ყველა დაავადებას როგორც ვიცით აქვს გამოსავალი ხო არის რამოდენიმე გამოსავალი პირველი არის გამოჯამრთელება სრულიად ნაწილობრივი
Invalidizația, anu adamiani ar putea magram, dacă funcție bim cu etrat ergoiva, da, mesam iar și sicudili. Sicudili, anu va sașvilos nu schelis, kibot, dava de bulepși, sacma ot magalia. Pirul etap epze, rodesat araris, gadasuli, sașvilos nu schelidan, araris ca celebuli, tu im dros vadgent diagnos, Sacri setup ebze dahlobit huti procentia sikdilianova. Magram. Shemdgom si uka tu gadasulia. Shemdgom stadievsi. Samos dati procenti da metia sikdilianova. Armoid ginet, samos dati procenti sashinelici prebia. Hoda. Amitom gamum dinaria keda naitavida romt quitrum ratomaris. Actualuri, aiam cuireulis chat areba da, aiam aze coelaze, mesitua, unda viqirot metki rom tki, imito rom arats uxebs, araperi arats uxebs. Is kali, choe ulebrivat, chorob, choe ulebrivat, tavisi, choe ulebrivit, chorobit da, aritsis rom ukve sagangasho situatsia aks da, amitom. Choe nekhavila paraket profilaktika, kibaton, profilaktika es bavshebshi, magram profilaktikis garda ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ნაადრევ დიაგნოსტიკას, ანუ ადრეულ სტადიებში დიაგნოსტიკას, ეგრეთ წოდებულ პროფილაქტიკურ გასინჯვებს. Ამიტომ ქალმა, ნებისმიერმა ქალმა, მინიმუმ ერთხელ მაინც წელიწადში, ისე კი ნუ ან სამ წელიწადში ერთხელ მაინც, თუ არაფერი არ აწუხებს, აი ეს პაპ ტესტი უნდა ჩაიტაროს, ანუ ყელის საშვილოსნოს ხელიდან აღებული უჯრედების ციტოლოგიური გამოკვლევა, რომ ადრეულ სტადიებში დადგინდეს და პრაქტიკულად 100%-ით განკურნებადია. Მე შემიძლია მაგალითი მოგიყვანოთ, აი ჩემ ნუ 1990 წელს, საკმაოდ დიდი ხნის წინ, ხო 94, 93, 94 წლის წინ მე მუშაობდი რაღაც პერიოდი ონკოგინეკოლოგად. Oncoginecologatac, ramodenimi adgirze mucho machoris, ახალციხის პოლიკლინიკაში ჩვენთან ონკოგინეკოლოგად. Da mașin, იყო ესეთი სიტუაცია, ყველა ქალი რომელიც შემოდიოდა პოლიკლინიკაში, იყო ეგრეთ წოდებული ქალის გასინჯვის კაბინეტი. Da იმ კაბინეტის გავლის გარეშე ქალს არსა თუ ახლა გადაუდებელი სიტუაცია იყო, სანამ იმ კაბინეტში არ შევიდოდა და Bebia kali ar gasinjavda, im toalit ar shekhedavda, sašvilosnos khels. Mašin pap testebi ar arsebovda. Ar gaušobne sva specialistebtan. Da autsilebeli iqo da es profilaktikuri gasinjobi aseve tardeboda sva da sva dacesebulebebshits mivdiodit da sinjavdit. Ratkoma unda es dadzaleba ar aris normaluri da es qvelaperi, magram meri sitkma amito rom ert tveshi ert tveshi, agvistos tveshi, 1990 წლის agvistos tveshi, ეს რატომ ახსოვს, იმიტომ რომ იქამდე თბილისში მუშაობდი, ჩამოვედი ახალციხეში და პირველი თვე ჩემი მუშაობის ert tveshi გამოვავლინეთ აი ამ პატარა ახალციხის რაიონში 8 საშვილოსნოს ხელის კიბო ადრეულ სტადიაში. 8-ვე ქალი გადარჩა. Მე გეუბნებით აი იმ ხო და დღეს რა თქმა უნდა მე წინააღმდეგი ვარ და ეს საშინელებაა რომ იძულებითი მკურნალობა იძულებითი გამოკვლევა და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ეს არანორმალურია და არც ვემხრობი ამას მაგრამ სხვა გამოსავა იძულებით ვერ გავიგებ და არც უნდა გავიგოთ მაგრამ ყველას უნდა გავაგებინოთ რომ შეგიძლია შენი ჯანმრთელობის დაცვა რაღაც ელემენტარული პატარა რაღაც გასინჯვით თუ რაღაცა გამოკვლევის ჩატარებით ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა და იმიტომ აი ესეთნაირად იქცევია რომ არა მარტო პროფილაქტიკა არამედ ადრეული დიაგნოსტიკა. Да. საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტს გაუსვით ხაზი. Да, ამიტომ დიდი მადლობა თქვენ მინდა გითხრათ რომ აი ესეთნაირად აი ეს კვირეული რომ არის რომ ხალხმა უფრო მეტად გაიგონ და რაღაცა ინფორმაცია
თქვენი მეშვეობით შეგვიძლია მივიტანოთ ხალხამდე, ამიტომ დიდი მადლობა მინდა გითხრათ აი ამას. პირიქით, მადლობა თქვენ მომზადებისთვის, რომ ასეთ მნიშვნელოვან კვირეულში ჩვენ შემოგვიერთდით და ძალიან საჭირო ინფორმაცია მიაწოდეთ ჩვენს მსმენელს, სრულიად საქართველოს. Მადლობა კიდევ ერთხელ მონაწილეობისთვის. Მე კი ჩვენ მსმენელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით საშვილოსნოს ყელის კიბოს შესახებ, ზოგადად რა არის იგი, რა არის მისი გამომწვევი მიზეზი, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, მკურნალობა და ასე შემდეგ. Ამ და სხვა კითხვებს კი ჩვენს ეთერში პასუხობდა სამედიცინო ცენტრის სიცოცხლის ხის დირექტორი, ასევე მე გინეკოლოგი ბატონი კობა კაკაჩიშვილი. Მადლობა ბატონო კობა, დაგემშვიდობებით. მადლობა თქვენ. Მე კი დაგემშვიდობებით და მომდენო კვირას ახალ სტუმართან ერთად ახალი თემით დაგიბრუნდებით დროებით.